სახიობი იზოვებ ხვაძე. ჩემო ყველაზე ერთგულო, სანდო და საყვარელო მეგობარო, ჩემო პაატა, გილოცავ დაბადების დღეს. უდიდესი ბედნიერება ყავდეს ისეთი მეგობრები, როგორიც პაატა და ლოლა. პაატა, მთელი შენი ცხოვრება ყოველი დღეს იკეთ სიყვარულის მსახურება. ქველმოქმედება კი შენი ცხოვრების კრედო. შენი დიდი და ლამაზი ოჯახი სიყვარულის მექაა. აქ ადამიანები უდიდეს სიმშვიდეს და ბედნიერებას პოულობენ. შენს კეთილ სახლში მუდამ ადამიანების გახარებაზე ფიქრობენ. დიდი წყალობა ღმერთისგან თქვენი საუკეთესო შვილები, შვილიშვილები. დიდ სიყვარულს გასცემ და ხეფურობ კიდეც. ორი ერის საყვალენი ადამიანი ხარ. უთვალავი მეგობარი მუდამ სიყვარულით და მოუთმენლობით გელოდება საქართველოში. ლოლა ნამდვილი მშვენებაა შენი ოჯახის. თავისი უანგარობით, სიკეთით, ადამიანთ მოყვარეობით, სტუმართ მოყვარეობით. რაც დრო გადის, კიდევ მეტად ვრწმუნდები, რომ თქვენნაირი ადამიანები იშვიათობაა ჩვენს უსიყვარულო დროში. თქვენი ოჯახი ჩემი მეორე ოჯახია. ისრაელში მეგულება ჩემი საყვარელი სახლი თავისი განუმეორებელი მასპინძლებით. თქვენ ბევრი სიკეთე, სიხარული, ემოცია და ბედნიერება მაჩუქეთ ჩემი ცხოვრების გზაზე. ბედნიერი ვარ თქვენით, ჩემო თვითფასებო, ჩემო პაატა, გლოცავ, ყოველგვარ სიკეთეს გისურვებ. დაბადების დღესთან ერთად ახალი წლის დაზგომას გილოცავ. მუდამ ასეთი სიყვარულით გარემოცულს მინდა გხედავდე. ბედნიერება ამდენი ადამიანი გიყვარდეს და ამდენ ადამიანს უყვარდე. ამისთვის ღირს ცხოვრება. დიდხანს უნდა იცხოვრო და ამრავლო სიხარული. მიყვარხართ, პაატა, ლოლა. პაატა იოსებაშვილის პასუხი სახიობ იზა ვებხვაძისადმი. ჩემო იზა, უსაყვარლესო და მეგობარო, ჩემი ოჯახის განუყოფელო წევრო, ჩემ ოჯახში შენ შემოანათე, ქართული სითბო და სიყვარული შემოიტანე. ის სითბო და სიყვარული, რაზეც დავიბადეთ და გავიზარდეთ. ჩემ ოჯახში შენ შემოანათე, ქართული სითბო და სიყვარული შემოიტანე. ის სითბო და სიყვარული, რაზეც დავიბადეთ და გავიზარდეთ. ქართული კულტურას ზედ დაამატე, გამოგვაფხიზლე. მე შენ საქართველოს დედოფალი გიწოდე. უნიჭიერესო, საოცარო ტალანტო, საქვეყნო ცნობილო და საყვარელო ქართველო ქალო, დღეს შენ საქართველოს მომავალ ზედოფლებს ზრდი. გვიყვარხარ მთელ ჩვენ ოჯახს და სამუდამოდ ქვეყარები. ჩვენზე რომ იყოს დამოკიდებული, შენ დღეს ჩვენთან იქნებოდით, ჩემო იზა. ამაზე ფიქრიც ზედმეტია. გვიყვარხარ, ძალიან მოგვენატრე. პაატა იოსებაშვილი. ნიკალა ფილმი ერთი კაცის ტელევიზია უერთდება მსახიობ იზა ვებხვაძის მილოცვას პაატა იოსებაშვილისადმი და უსურვებს ბედნიერებას, ულევს სიხარულს და ჯანმრთელობას. გავკანდნიერდები და მოწიწებით, მოკრძალებით, გაიხარეთ ძმაო პაატა!